კენჭი ეხება საქართველოს განაცხადების უცხოელი გავლენის გამო. იქნებ ძალიანაც გინდა დაიჯეროთ, რომ შემთხვევით ხდება, მაგრამ კრემლი ამის საშუალებას აღარ გაძლევთ. ზუსტად იმ დილით, როდესაც საქართველოს პარლამენტი უცხოელი აგენტების კანონის განხილვა შეუდგა, იგივე კანონი ძალაში შევიდა ყირგიზეთში და ვეღარანაირად იქნება დამთხოვა, რომ მას იქაც რუსულ კანონს უწოდებენ. კრემლი ძალიან აწვებოდა ხელისუფლებას ამ კანონის მისაღებად. ძალიან სწრაფად ჩაატარეს სამივე მოსმენა და 15 აპრილს შევიდა ძალაში. თავად რუსეთში 12 წლის განმავლობაში ახალ-ახალ კანონებს იღებდნენ და ყოველჯერზე ამკაცრებდნენ. ჩვენთან კი ყველაფერი ხელის ერთი მოსმით გააკეთეს. ბევრი არის ყირგიზეთის პარლამენტსა და პრეზიდენტ შორის ევროპელმა და ამერიკელმა ელჩებმა, მაგრამ არაფერი გამოუვიდათ. ოღონდ ყირგიზეთს ევროკავშირელობა არც უფიქრია. თბილისში სახელმწიფო კანცელარიაში მოსიარულე ელჩებს კი გაცილებით მეტი აქვთ სათქმელი, რა კი გონიათ, რომ მათ ქართულ თანამოსაუბრეებს გაცილებით მეტი აქვთ დასაკარგი. ათობით ათას ადამიანს, ვინც გრძნობს, რომ რუსული კანონი მომავალს წაართმევს, ცოტა ებრალება კიდეც ხელისუფლება, რომელიც მათი აზრით გამოუვალ მდგომარეობაშია და ვერ იწინააღმდეგება ზეწოლას კრემლიდან. ეს ხელისუფლება კი მხოლოდ დასავლეთის ზეწოლას უჩივის და ელჩებს ინტელექტუალურ პაექრობას თავაზობს. ერთი მე ვიქნები დიუსელდორფის უნივერსიტეტის დოქტორი და ვინც გინდათ გამოიყვანეთ, თუ ბეჭებზე არ გავაკრაო. საპარლამენტო განხილვამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ კანონპროექტის ოპონენტებს არ აქვთ არგუმენტი კანონპროექტის წინააღმდეგ. როდესაც ამ კანონის დედანს რუსეთში წერდნენ და იღებდნენ სიტყვა სანქციებს, დასავლეთში ხმამაღლა არავინ ახსენებდა. რუსეთი პარტნიორი იყო, თუმცა რთული. და კიდევ 10 წელი, 2022-მდე, არ მოკვდა იმედი, რომ ვინმე შეძლებდა მის დაყენებას დემოკრატიის გზაზე. Этот закон не запрещает иметь своё собственное мнение по какому-то либо вопросу. კანონი არავის უკრძალავს საკუთარი აზრის ქონას. ეს კანონი მხოლოდ უცხოეთიდან დაფინანსების მიღებას უკავშირდება შიდა პოლიტიკური მოღვაწეობისას. შეგიძლიათ ეს პოლიტიკური მუშაობა გააგრძელოთ, მაგრამ უცხოური ფული უნდა ჩანდეს. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ადამიანი ასეთი პოზიციით ფულს უცხოეთიდან იღებს. ეს რუსული საზოგადოების უფლებაა. Это право российского общества. Нужно заниматься политикой и получать финансирование из-за рубежа. უცხოეთის აგენტი რომ დაგერქვას, უცხოეთიდან უნდა იღებდე ფულს და პოლიტიკაში საქმიანობდე. პოლიტიკურ საქმიანობად კი რუსეთში შეიძლება ჩაგეთვალონ ყველაფერი, თუნდაც სანქცირებულ მიტინგებში მონაწილეობა, საჯარო მიმართვა სახელმწიფო ორგანიზაციების სახელზე და ასე შემდეგ. უცხოური დაფინანსება ძალიან ბუნდოვანია. პოლონეთის ან უკრაინის მოქალაქემ რომ ჩაგირიცხოს 10 რუბლი, უკვე აგენტი ხდებით. უცხოეთის აგენტების კანონი პუტინმა პრეზიდენტად მობრუნებისას მოიგონა. რომ საბოლოოდ გაეკრო იმედი თითქოს მედვედევის ფორმალური პირველკაცობით, მატუშკა რასია ოდნავ მაინც ლიბერალურ ქვეყნად იქცა. 2012 წელი. უცხოეთის აგენტების კანონთან ერთად შეიქმნა პირველი რეესტრი, რომელშიც მოხვედრილ იურიდიულ პირებსაც დაესვათ აგენტის დაღი და დაუწესდათ პირველი შეზღუდვები. 2017 წელი უცხოეთის აგენტის სტატუსი ვრცელდება საზღვარგარეთულ მედიაზე, მათ შორის ამერიკის ხმაზე, რადიო თავისუფლებასა და სხვებზე. 2019 წელი უცხოეთის აგენტის სტატუსი ვრცელდება ფიზიკურ პირებზე, რომლებიც რაიმე ფორმით თანამშრომლობენ ამ სტატუსის მქონე არასამთავრობოებთან ან მედიებთან. 2020 წელი უცხოეთის აგენტებად იწოდებიან ადამიანები, ვისაც რაიმე შეხება აქვთ უცხოეთთან და რამენაირად მონაწილეობს პოლიტიკაში. 2022 წელი ყველა ძველი კანონი ერთიანდება და კიდევ უფრო მკაცრდება. შემოაქვს ცნება უცხოეთის აგენტთან აფილირებული პირები, ანუ თუ დასჭირდათ ნაცნობ მეგობრები. В конце 2020 года, аккурат перед Новым годом, в России появились первые люди иноагенты. 2020 წლის ბოლოს რუსეთში უცხოეთის გავლენის აგენტები პირველად ეწოდათ ადამიანებს. ხუთი გვარით დაიწყო და ერთ წელიწადში 100 გადააჭარბა. სასამართლოსა და გამოძიების გარეშე მათ წაართვეს პროფესია და ცხოვრება. ახლა ტუალეტის ქაღალდსაც რომ ყიდულობენ, ანგარიში იუსტიციის სამინისტროს უნდა ჩააბარონ. შინაური ცხოველის ფოტოს რომ აქვეყნებენ ინსტაგრამზე, ამასაც უნდა მიაწერონ, რომ ქვეყნდება უცხოეთის აგენტის მიერ. и расходах вплоть до покупки туалетной бумаги. ისევ დამთხევის საკითხზეთ. ამ კანონპროექტის ავტორობა დაევალა ანდრეი ლუგავოის, სახელმწიფო დუმის წევრს, რომელსაც მსოფლიო პოლიტიკოსობაზე მეტად ლიტვინენკოს მკვლელად იცნობს. მარტო ამ სახის დამნახავი უნდა მიხვდეს, რამდენად სერიოზულადაა საქმე და სადამდე მივიდა პროცესი. Законопроект, который называется о контроле за деятельностью лиц, находящихся под иностранным влиянием.
ვიღებთ კანონს უცხოეთის გავლენის შესახებ, ყოფი პირების კონტროლის შესახებ. გავაერთიანეთ აქამდე არსებული 4-ვე კანონი და ყველა რეგულაცია. ძალიან მკაცრად განისაზღვრა რა არის აგენტი, რა არის უცხოური გავლენა. Мы даём совершенно чёткое и ясное понятие, что такое иностранный агент. ასეთი ლუგავოი შარშან პარლამენტში 79 იყო. 83 ახლაა. სულ იძახებენ, რომ არასამთავრობო ხარჯებს ვერ აკონტროლებენ, ამიტომ სახელმწიფო გადატრიალების რისკი ძალიან მაღალია. ძალიან მარტივად შეიძლება ვთქვა, ჩემი პირადი მოსაზრებაა, აი ამის გავრცელება ყველა არაკომერციულ იურიდიულ პირებს. არაკომერციულ იურიდიულ პირებს დავავალოთ ამის გაკეთება და ჩამთვლილია ხო ყველაფერი ხლა კანონშია გაწერილი. პროგრამული ანგარიში, ფინანსური ანგარიში, აუდიტის დასწრება, გამოქვეყნების ვალდებულება. დავით ტივიშვილი 25 წელია სამოქალაქო სექტორში მუშაობს. ზუსტად იმას აკეთებს, რასაც ხელისუფლება არასამთავრობოებს ედავება. ამბობს, რომ ქართული სამოქალაქო ორგანიზაციები ამერიკელი და ევროპელი დონორების უმკაცრეს რეგულაციებს აკმაყოფილებენ. ერთი პროექტის პირველი კვარტლის ინფორმაცია. არ არის ხოთაშურის ძალიან დიდი პროექტი, არის სამწლიანი პროექტი, დაიწყო ახლახან, კიდე არა აქვს ჯერ, ასე ვთქვათ, აკრეფილი სიჩქარეები, პროექტი მოგესწრება, შესაბამის ვალდებშია გაწერილი და ჭირდება. გარკვეულ პერიოდში გარკვეული ინტენსივობა აქვს, ახლა ეს პროექტის დასაწყისია მხოლოდ, ნუ საშუალოდ ეს არის ხარჯები, გადახდებით და შესაბამისი დოკუმენტაციით. ამ საბუთებიდან ნებისმიერის, ხაზგასმით, ნებისმიერის გამოთხოვის უფლება ფინანსთა სამინისტროს ისედაც აქვს. თუ ინტერესიც აქვს, შეუძლია არსებულ კანონებში ერთი წინადადების ჩამატებით დაავალდებულოს ყველა არასამთავრობო ელექტრონული ასლები აუტვირთონ ვებგვერდზე. ეგ არის და ეგ. სახელმწიფოს დაინტერესებს, აქვს მას შესაბამისი ინფორმაციის გამოთხოვის ან შემოწმების უფლება და ამისთვის მომზადებული უნდა იყოს ორგანიზაცია დონორისთვის აუცილებლად, იმიტომ რომ მაგალითად ამ პროექტში ყოველი ექვსთვეში ერთხელ აუდიტორული კომპანია ამოწმებს და იგზავნება აუდიტორული დასკვნა დონორთან, სხვანაირად შემდეგ ტრანს ვერ მიიღებ. შემოსავლების სამსახურის ეს ბოლო ერთი წელია პირდაპირ ვიტყვი და არ მომერიდება. გაორომაგებული და გაასმაგებული ლუპით აკვირდება, რომ რომელიმე საგრატო პროექტი ოდნა მაინც არ ცდებოდეს გრანტების შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნით. საქმე მან ჩვენთან გამოგვაჩინოს. ვიღა დაგვჭა ავტორიტეტად კანონის რაობაში გასარკვევად, თუ ოლაფ შოლც პირში ვეუბნებით, შენ გაჩუმდი. ისიც არიცი, რომ ევროკავშირში ასეთივე კანონები მოქმედებსო. შოლცი რომ ჩუმდება მარტო ასეთების ხმა ისმის. უცხოეთის აგენტების კანონზე დისკუსია თბილისში ქუჩის შეტაკებად და მხიარულ ქართულ თავპირის ლეწვად იქცა. ამ მიტინგების უკან ჰოლივუდის კარგად ნაცნობი ხელი ჩანს. მთავარიაც პროტესტანტებს არ მოეწონათ, ეს თურმე რუსული იდეაა. ერთი თვით ადრე მწვავე კრიტიკის ტალღა გამოიწვია კანონის მიღებამ ყირგიზეთში. გაუთავებელი კნესა, ყვირილი და მუქარა ევროპული და ამერიკული სახელისუფლებო ნაგავსაყრელებიდან. მართალია, განსხვავებული ფასეულობებია. შავი ზღვა ატლანტიკა არაა, ჯორჯია არ არის გრუზია. ქართული ხელისუფლების მხარდაჭერა ამ ერთი კაცისგანაც კი საკმარისი უნდა იყოს, რომ კანონზე აზრი შეიცვალო. სანამ დამდგარხა რუსული არჩევანის წინაშე, უნდა იცოდე, რომ საკუთარ ცხოვრებას კარგავ და ასარჩევად ორი ვარიანტი დაგრჩება. ან აგენტად გამოცხადება და სადმე შორს გადახვეწა, როგორც ალაპუგაჩოვასა და გალკინს, რომელთაგან ერთი უკვე დიდი ხანია შავსიაშია, მეორეს კი დღე-დღეზე შეიყვანენ. ან ისევ აგენტად გამოცხადება, ოღონდ მართლა შორს გადასახლება. არსნავალ ნისიკვდილია შემთხვევით. პირიქით, ყველაზე კანონზომიერი რამაა, რაც ახასიათებს სისტემას, რომელმაც საკუთარი თავი ამ მდგომარეობამდე ზუსტად აგენტების კანონით მიიყვანა. ეს გადაშლილი წიგნია ყირგიზეთისთვისაც, სადაც სამოქალაქო სექტორი და მედია საბოლოო განაჩენს იმედის გარეშე ელოდება. პირიქით, სამადლობოდ გაუხადეს საკმე რაგი დეკლარაციის არასწორად შევსებისთვის, აწლიანი პატიმრობა ფულადი ჯარიმით ან ორგანიზაციის გაუქმებით შეუცვალეს. 10 წლიანი ციხის გარდა ხელისუფლებამ დიცულოვნად მხოლოდ სახელწოდება დაგვითმო. აგენტის ნაცვლად ახლა უცხოეთის წარმომადგენლებს გვიწოდებს. ორი კრიტერიუმი არსებობს. პირველი, ნებისმიერი ოდენობის უცხოური დაფინანსება. მეორე, პოლიტიკური მოღვაწეობა. ოღონდ პოლიტიკურ მოღვაწეობას შეიძლება ჩაგითვალონ ყველაფერი, რასაც მოისურვებენ. ყველა შენს პუბლიკაციას, მათ შორის სოციალურ ქსელებში, უნდა ახდეს წარწერა დიდი ასოებით, რომ ხარ აგენტი. ჩვენ ეს ბრძოლა წავაგეთ. Инда мჯეროდეს რომ ქართველები უფრო მაგრები ხართ და გაიმარჯვებთ. Вы намного сильнее нас, вы сможете противостоять этой инициативе, которая для развития страны ничего хорошего не несёт.
Шаршандели канони ქართულ მოოცნება მის ღიად რუსულ დანაყოფს ხალხის ზალას შემოატანინა. Წელს კი როგორც ზრდილობიანად ამბობენ ხოლმე, ყველა ნიღაბი ჩამოიხსნა და მთელი რუსობა საკუთარ თავზე აიღო. რა თქმა უნდა, შეეძლო ახლაც სატელიტების გამოყენება, მაგრამ ჩანს ვიღაცისთვის რაღაც ჰქონდა დასამტკიცებელი. ვისთვის თქვენი ფიქრით? ან რავი, თუ ამ წლის მანძილზე მაგას ვეღარ მიხვდით, იქნებ ფიქრადაც არ ღირდეს.